თბილისი ჭავჭავაძის გამზირი ნომერი 23. ქართველი ბიზნესმენი მიწისქვეშა პარკინგის მშენებლობას ითხოვს, ადგილობრივი მოსახლეობა წინააღმდეგია. უარის მიღების შემდეგ ვასილ ცოტაძემ დახმარებისათვის ამერიკის ელჩს მიმართა. ბიზნესმენი კელი დეგნანთან კომუნიკაციას უარყოფს, თუმცა ადასტურებს, რომ შტატების დიპლომატიურ სამსახურს მართლაც დაუკავშირდა იმ ძველი ნაცნობობის გამო, რომელიც მის მეუღლეს ამერიკელ დიპლომატებთან აკავშირებს. ცოტაძესა და მოსახლეობას შორის შეხვედრა სწორედ ახლა მიმდინარეობს. საჯარო უარყოფის მიუხედავად, ფაქტია, რომ პარკინგის თემაზე მიმდინარე საყოფაცხოვრებო შეხვედრას ამერიკის შეერთებული შტატების ელჩი კელი დეგნანიც ესწრება. გიორგი აბაზაძეა პირდაპირ ეთერში. ხატია, სულ რამდენიმე წუთის წინ დასრულდა შეხვედრა, რომელსაც ესწრებოდა ამერიკელი დიპლომატი და სადაც ჭავჭავაძის 23-ში და აქ მდებარე ბიზნეს ცენტრის ხელმძღვანელი დაბობდნენ იმაზე, უნდა გაიყვანონ თუ არა საპარკინგეს სივცემდე მისასვლელი მიწის ქვეშა. გზა ის, რომ ამერიკის საელჩო მომლაპარაკებლის როლს კისულობდა ამ პროცესში, ეს თავად გვითხრეს ჭავჭავაძის 23-ში მცხოვრებმა მოქალაქეებმა, რომლებმაც მოგვაწოდეს ინფორმაცია, თუმცა კელი დეგნანთან ყველანაირი კომუნიკაცია უარყო თავად ბიზნესმენმა ვასილ ცოტაძემ. თუმცა ჩვენი რამდენიმე კითხვის შემდეგ ის დაგვიდასტურა, რომ მერიასთან შუამდგომ მდგომობას თხოვა რამდენიმე უწყებას, მათ შორის იყო ამერიკის საელჩო, რადგან როგორც თქვა, მისი მეუღლე არის ამერიკის მოქალაქე, ხოლო მისი მეუღლის მშობლები არიან ამერიკაში დიპლომატები და შესაბამისად დიპლომატებთან აქვთ მჭიდრო ურთიერთობა. ამის შემდეგ საღამოს 7:30-ზე აქ ჩაინიშნა შეხვედრა მოსახლეობასა და ბიზნესმენ შორის. ჩვენ ბუნებრივია მოვედით შეხვედრის გასაშუქებლად, სადაც ბოლოდნელად მოვიდა ამერიკელი დიპლომატი კელი დეგნანს. ვკითხეთ, რა იყო აქ მისი ვიზიტის მიზანი. მან გვითხრა, რომ ამერიკა დაინტერესებულია საქართველოში ამერიკული ინვესტიციების განხორციელებით. ამერიკელი ჩემი წოლი, ჩემი მეუღლის დედმამა დიპლომატები იყვნენ და თითქმის ყველა ელჩთან მეგობრობდნენ. მერიაში ძალიან ბევრი ხალხი დამეხმარა, რომ ჩემი სისტორე მიმეტანა და ამეხსნა. საელჩოც, სავაჭრო პალატაც. საელჩოც, სავაჭრო პალატაც, საელჩოს გარდა ძალიან ბევრი ხალხი დამეხმარა. There's an American interest. ამ შენობისადმი არსებობს ამერიკული ინტერესი. ჩვენ როგორც საელჩო ყოველთვის ვცდილობთ მხარი დავუჭიროთ ამერიკელ ინვესტორებს საქართველოს განვითარებაში. საინტერესო იყო მეზობლების აზრის მოსმენა ავტოსადგომის სივრცის ნაკლებობის თაობაზე. ამიტომ კარგია, რომ ხალხს მიეცა შესაძლებლობა დაესვათ შეკითხვები და მოესმინათ მათზე პასუხები. თავად ბიზნესმენმა დღეს რამდენჯერმე უარყო ამ პროცესში ამერიკელი დიპლომატის ჩართულობა და ის, რომ დღეს ჩანიშნულ შეხვედრას დაესწრებოდა კელი დეგნანი. რაც შეეხება თავად მოსახლეობის პოზიციას, მათ ხმაურით დატოვეს ბიზნეს ცენტრის ტერიტორია და ბიზნესმენს უთხრეს, რომ არ მისცემენ უფლებას აქ მოაწყოს მიწისქვეშა საპარკინგეს სივრცემდე მისასვლელი გზა, რადგან როგორც თქვეს, მაშინ როცა ბიზნეს ცენტრიც აშენდა ამ ტერიტორიაზე, მათ საცხოვრებელს გაუჩნდა ბზარი. ბიზნეს ცენტრის მშენებლობის ნებართვა ბიზნესმენმა აქ მოიპოვა რამდენიმე წლის წინ. მასვე ევალებოდა, რომ საპარკინგეს სივრცე მოეწყო, თუმცა სამუშაოები ხელშეკრულებით ნაკისრვადაში ვერ შეასრულა. როგორ გაგრძელდება ეს პროცესი, ამას გვაჩვენებს მომავალი. თავად ბიზნესმენმა ვასილ ცოტაძემ თქვა, რომ ეს იყო პირველი საინფორმაციო შეხვედრა და კვლავ ჩანიშნავენ მსგავს შეხვედრებს. მადლობა, გიორგი აბაზაძე იყო.